ჩვენ საპორტო ქალაქი ვართ, პორტი უნდა განვითარდეს და ეს ტრადიციულისა სულ იყო საუბარი, ხან ხორბლის მტვერი, ხან ფატრიკების მტერი და ეს ახლა ბუნებრივი პროცესი ახლა, ხო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა ობიექტი მუშაობს კანონის დაცვით. რა არის ბატონო ბოჩა, ბუნებრივი პროცესი? არა, როგორ არ თქვა ბატონო ბოჩა, აი გაწყვეტი, როგორ გასაკარაკი ბატონო ბოჩა, არ თქვენია გაჩუმდით მაინც რა? ბუნებრივი პროცესი რომ ეკოლოგიური მდგომარეობა კატასტროფა გაქვს? გეტახვებით რომ მოსახლეობის არაკომფორტულია გადაადგილება, ბუნებრივი პროცესი რომ ხალხი იცავდება და იუფება სამეცნიერო ორგანიზაცია მუშაობს, შემოვიდეთ ახლა 1000 რეგულაციები შემოდის და გადაწყდება, მაგრამ ახლა ისეთ კატასტროფული სიტუაცია.